ქალაქ ფოთის პორტის მნიშვნელობა როგორც საქართველოს კარიბჭე ყოველწლიურად უფრო და უფრო იზრდება. წელს სწავლება ღირსეული პარტნიორი 2018-ისთვის შემოდის საკმაოდ დიდი მნიშვნელობის რაოდენობით ტექნიკა, საბრძოლო ტექნიკა და ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენ ამერიკელ პარტნიორებს იმის თუ რა საშუალებები გვაქვს იმისთვის რომ განავითაროთ ჩვენი ერთობლივი ურთიერთობა. We're here to visit the port of Poti. ჩვენი ვიზიტის მიზანი ფოთის პორტის ინფრასტრუქტურისა და შესაძლებლობების გაცნობაა, რადგან საქართველოში აგვისტოში დაგეგმილ მრავალეროვნულ სწავლებაში მონაწილე სამხედრო ტექნიკა საზღვაო გზით სწორედ აქ უნდა შემოვიდეს. ადგილზე არსებული ინფრასტრუქტურით კმაყოფილნი ვართ. ვაფასებთ საქართველოსთან პარტნიორობას და მოხარულები ვართ, რომ ერთობლივად მონაწილეობთ მრავალეროვნულ სწავლებაში ღირსეული პარტნიორი და მებრძოლი სული. ეს სწავლებები შესაძლებლობას გვაძლევს კიდევ უფრო გავაღრმავოთ ურთიერთობა და გავზარდოთ ერთმანეთისადმი მხარდაჭერა.